წადიქით ბიჭო. წადი თავი დამანები. ა! ა! რა მოხდა ეს ბიჭო? ვაიმე! ა! მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დაჩი, გიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ თამაშობთ კვლავ Minecraft-ს. დღეს ჩვენ როგორც ხედავთ ვიპყრობთ survival სამყაროში, უბრალოდ survival სამყაროში, სადაც უნდა შევასრულოთ ქვესტები და მოვიპოვოთ თამაშის გულები, ანუ დაბლა როგორც ხედავთ gamepad-ია, ანუ joystick-ი და სხვადასხვა თამაშის გულებს მოვიპოვებთ. ანუ თითო გული, თითო ქვესტის შესრულებაზე თითო სხვადასხვა თამაშის გულს გვაძლევს რა. და ეს გულები გვაძლევს რაღაც super ძალებს და რაღაც ნივთებს. მოკლედ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქებ, არხის გამოწერა არ დაგავიწყლეთ. იმედი მაქვს დღევანდელი ვიდეო მოგეწონებათ, ასევე პირობას გაძლევთ, აღარ გავქრები. Всё, მორჩა. დავწერე გამოცდები, რაღაცა მივდექ, მოვდექი და მე მგონი ყველაფერი კარგად არის. ასე რომ წესი დარიგით აღარ გავქრები, ჯარში თუ არ წამიყვანეს. Короче, წავიდა მეგობრებო, მოვიპოვოთ პირველ რიგში უნდა wood pickaxe-ი უნდა გავაკეთოთ და მე 10 ბლოკი გავტეხოთ ამ wood pickaxe-ით რა. ნუ ესეთი ქვესტი გვაქვს რა უყოთ. მოვტეხოთ მესამე ხეც, ესეც ასე. და დღეს მეგობრებო Minecraft-ს არ დავხურავთ. მოდი Minecraft-ი დღეს არ დავხუროთ. დღეს უბრალოდ ყველა ქვესტი შევასრულოთ, იმიტომ რომ ძალიან გაგვეწელება Minecraft-ი რო დავხურო. Короче, წავიდა დავკრაფტოთ ეხა უცბად ხის წერაქვი. ხის წერაქვი დავკრაფტეთ, ეს გავტეხოთ ეხა მოდით. აა ერთი ბლოკი ჩაგვითვალა კიდეც. მოდით ეხა დაბლა ჩავიდეთ და ცოტა ქვასაც მოვიპოვებთ რა ბარემ. 2 3 აჰა ქვის წერისა, ქვის წერაქვის გაკეთება შეგვიძლია და ასევე მისია უკვე შევასრულეთ და მოგვცა Fortnite-ის გული. Fortnite-ის გული მოგცა და Fortnite-ის PKX-ი. ეს რა არის ბიჭო? ნახეთ რა. ე რანაირი PKX-ი ანიმაციაც არა აქვს, ბრატ, ისეთი ჩქარია. ხო არ გადავთ. მომწონს, მომწონს. ძალიან მაგარი დატაპაკია, როგორც ხედავთ, ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. მეგობრებო, ხო, რავი, ჩემი აზრით ძალიან მაგარი დატაპაკია ეს ახლა. მე მაგრამ მომწონს. და კიდე რაღაცა მოგცა, emergency ბატონიო, ეს რა არის ე? ეს რა ხდება ბიჭო? Redis impostor, ეს უნდა მოსაკლავად მომწდეს? წადი იქით ბიჭო. წადი თავი დამანები. ა! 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 რა მოხდა ეს ბიჭო? ვაიმე! ა! მოდი აქ. ოპა, წყლი წყალშია და მოდი გამოვიყენოთ ეს მომენტი, სანამ წყალშია. მოდი აქ. ესეც ასე, ჰუ. ე, რა მომცა? ეს რა არის? დანა სუს ნაიფი. სუს ნაიფი, ვა. ამონგას ჰარტ unlocked. სას ნაიფი გივენ. ოპა, სას ნაიფი გავჩიტეთ. და ეს რა არის? სამონ პროფესორ ვაკ. და მე სამი გულიც მოგცა, ამონგასის და ფორტნაიტის გულები გვაქვს ესე იგი. ეხლა შემდეგი რა არის? სამონ პროფესორ ვაკო და რის გულს მოგცემს კაცმარცის. მოდი აქედან ჯერ ავიდეთ ჯობია და მერე დავასამონოთ ეს, თუ რაც ქვია. ოპა, წავიდა, ამოვედით აქ. აჰ, ჟანდაბა. ესე. ოპ, ოკეი. ჩურანაი ადგილას ვარ, თო ესეთი ადგილი არ მინახი აქამდე. აუცნაური ადგილია. 1.18, 1.18. მე მგონი 1.19 გამოვიდა სხვათაშორის მეგობრებო, წეღანა შევამჩნი ესავით, მაგრამ არ დავაკვირდი, არ მივაქცი ყურადღება. მე მგონი 1.19 გამოვიდა. აა, ხო, გამახსენდა, რა უნდა მეთქვა თქვენთვის. მალე დავიწყებთ სტრიმებს hardcore-ზე. ვითამაშებთ ახალ Minecraft-ის ვერსიაზე და უბრალო survival-ი, უბრალო hardcore survival-ი არ იქნება. ძალიან ორიგინალურად ვაპირებ რაღაცების მოხოდვას და დაელოდეთ მეგობრებო სტრიმებს, ძალიან ხშირი სტრიმები გვექნება. აკ, პროფესორ ვაკი. აა, არ გვერჩის? არ გვერჩის ვაკი? დავიკარგეო აქო და, კაროჩე, ვაკ ისინი მინდაო და აუ ვაკი, სად გავჩით ვაკ სუ ისინია. ეს არ წავა ძმა. არა, ეს არ მიდის. ეს არ მიდის. ვაკი, სად გავჩით ვაკ? აუ, კაი რა, რაღა ვაკი გინდა. კაი, არ დამეკარგოს თავარია ეს ტიპი? ეს ტიპი არ უნდა დამეკარგოს, აგერ ესე მიწებს, მიწას დავდებ ცოტას. აჰა, ვაკიც აქაა. 1 2 3. ეს ვაკია რა, ბიჭო? ო, ვაკია. რატო არ ემატება მერე ის? ა, უნდა მიუტანოთ უნდა, უეჭველი, უეჭველი უნდა მიუტანოთ და მერე მოემატება. ესე იგი 16-იო, ხო? 16 გვაქვს, წავედით. წავედით, დაუბრუნდით, დაუბრუნდით. ესე ჩავირბინოთ. დატა პაკს ასევე მოყვება რესურს პაკი რა, აი ეს რესურს პაკი და თუ ჩაიწერთ ამ დატა პაკს, იცოდეთ რომ რესურს პაკიც უნდა მოაყოლოთ რა. აჰა. ესეც შევასრულეთ. ჯოისტიკი სხვათაშორის ნახეთ ივსება და რამე მოგცა, რა მოგცა. Thank you for help. Some new trainers are waiting to choose their Pokemon heart. ა, Pokemon heart-ი გავხსენით. Pikachu tail given-ო. Pikachu tail? ეს რა არის? რა შვება ეს? ხო, პაჟარი გავაჩინე ჩემი. ეს რა მომცა, ხო არ გადაო? რა უცნაური რამეა. ოკეი, მომწონს, მომწონს, მომწონს. მაინტერესებს ბოლოში რა იქნება, სუ ბოლოში რა. რთული იქნება რამე თუ მარტივი თუ როგორი იქნება. იმიტომ ჯერჯერობით ძალიან მარტივებია, ეს მოიტანე, ის მიიტანე. კაი, ახალ თამაშებში როგორც არის რა, თანამედროვე თამაშებში როგორც ა მისიები, აი ეგეთი მისიები გვაქვს Minecraft-ში, ოღონდ. მოდით აი აქეთ ნაპირზე გადმოვცურო თუცბად.
და სადმე აქ კიდე რა მოგცა მარიო პარკური. მარიო პარკური დავასპავნოთ თუ როგორც არის. აჰა, მარიო პარკური. ოპა, ჩესტი. აჰა, აქ უნდა ავიდე ესე იგი. წავიდა, კაი. ბაზარი არა, ბაზარა ნეტუ. აქ გადმოხტით, ეხა აქ. ეხა აქ მოვეჭიდოთ. ოპ. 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 ოპ, ესეც ასე. Not bad, not bad. ეხა აქ. ჰა, ტვინი ვარ. და აქ შუშა, ხო? ოპა, მარიოს გული. და რა მოგცა? Shift jump თუ super jump? ა, მარიოს გულმა მოგცა ეს? ოპა. სიცოცხლესაც არ გვაკლებს. Resistance გვაძლევს, ნახე. ნახტომის დროს ორ წამიან რეზისტენსი გვეძლევა. აუ, რა кай რაღაცა გავხსენის. Кайა, მომწონს, მომწონს. და всё, მეტი არაფერი. You get Minecraft hard craft it using the recipe found in crafting table. აა, crafting table-ით უნდა დავკრაფტოთ Minecraft-ის გული. Minecraft-ის გული. აა, Minecraft-ის გულიცა Minecraft-ში. წარმოიდგინეთ რა, მაგრამ გაკეთებული. ესე იგი, მოდი crafting table-ი აქ დავდგათ. Minecraft-ის გული. ოპა. აი Minecraft-ის გული. მიწა გვინდა 3, 3 მიწა გვაქვს და ოაკლიფსი გვინდა. აუ, ეხა აქ ჩალიჩი მოგვიწევს. რკინები გვჭირდება. კაი, ცოტა უნდა გავთხარო ეხა. რკინები შეხვდეს ოღონდაც უცბად რა, თუ შეიძლება რა. თუ შეიძლება უცბად შეხვდეს რკინები, მეტი არაფერი არ მინდა. ზედმეტი არ მაწვალოთ, ისე რაც გაწვალებული ვარ, არ მინდა. ზედმეტი წვალება. რკინები არა, აუკაცრავად. ან რკინა, 4 რკინაა. ვсё, ნაის, ნაის, ნაის. ეხა ავიმატოთ ეს ისინი. სუნ თქვა თუ რა ჯანდაბაც ქვია, დიხანია, მოვიმატოთ და წავედით დავგაზეთ იქითკენ. ბიჭო, მაგარი დატაპაკია ჩემი აზრით რა. პროსტა ცოტა მოსაწყენი ქვესტები გვაქვს, მაგრამ დატაპაკი ძალიან მაგარია. აი, როგორ ამოვიდი და ამღამეთ? ოპ, აკ, ამოუძვერით ეხა. და რა გვჭირდება? ეხა ჩვენ გვჭირდება კაბლსტოუნი გვაქვს, ეს აქ დაუდგათ. გავაკეთოთ ესენი, ჩავამწკრივოთ და თითო-თითო გავუშვათ. ეს აქ, თავკრაფტავთ აი ამას. ხო, ბაზარი არა. ბაზარი არა და სამი ფოთოლი გვინდა. აჰა, всё, ფოთლებიც ავიღეთ და დავკრაფტოთ Minecraft-ის გული. Minecraft-ის გული ერთი აქ იყო, როგორც მე მახსოვს. და ესე, ხო? ხო, აი Minecraft-ის გული. ოპა. Summon innocent villagers. Hit 10 villagers. ოპა, ვილიჯერებს უნდა დავუაროთ. დავაი, დავარტყათ 1 2 3 4. რომოვიდა, ბიჭო? მოდია, მოდია, შენ დაგარტყი? აჰა, ამას ამისთვის არ დამირტყია, ან დავარტყი და არ ჩამითვალა. შენ დაგარტყი უკვე, შენც დაგარტყი უკვე. კი, წამოვიდეთ 10 ვილიჯერი, ბიჭო, არ გამექცნენ ესენი, თან მოძრაობენ, რო იცოდეთ. აჰა, 7, ამას დავარტყი? არ დამირტყავს და 2 დამრჩა. 2 ვილიჯერი დამრჩა. მას დავარტყი მე მგონი. ამისთვის არ დამირტყავს, ხო? არა. და 1 დარჩა. ჯანდაბა ღამე არ მევასება, ღამე არ მევასება, საწოლი მინდა. და ბოლო ვილიჯერი სპაუნა კიდე. სუპერ ჯამპი გამოვიყენოთ 1 მაინცა. სად გამიქცა, ბიჭო? 1 ვილიჯერი ვერ ვნახე. შენ ხო არ ხარ? ვсё, ეგა შევასრულე, ბაზარი არა. ბაზარი არა, მოდი ეს არ დავასპაუნოთ ჯერ. რაღაცა ლაბირინთი მომცა და ცხვარი ვიპოვოთ. წამოდით, ცხვარი მოუძებნოთ და საჭმელიც არ მაქვს ასევე. ოპა, ცხრები აი, ცხრები, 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 მოდით აქ. მოდით აქ, ბიჭო. მაიცადე. ორი ხე მოვიპოვოთ, მაინც ყოველ შემთხვევაში და წამოვედით. ცხრება, მოდით აქ. თქვენი მატყლი მჭირდება. გმადლობთ, გმადლობთ შენიც. აჰა, всё, всё, საკმარისია, საკმარისია. ავხტეთ და გავაკეთოთ იცით რა. აუ, crafting table იქ დავტოვე, ოკეი. თავიდან დავკრაფტოთ. ესეც ასე. ეს აქ დავდგათ, გავუსვით ერთი, გამოუსვით მეორე, ლოგინი დავდგათ. ესე всё. აბა, მარტივად. მაგვათენ და ესეც ასე. так, აქ რა გავხსენი ბიჭო ერთი წუთი. GTA Heart Unlocked Rocket Launcher Give. რა გავხსენი ბიჭო? კაროჩე, მოდით ეს ავიღოთ. ეხა რა ხდება აქ? Rocket Launcher-ი დავითრიე? დავითრიე. Summon Pac-Man Maze. კაი, ეხა ის დავასპაუნოთ. Всё, ლაბირინთია, ლაბირინთი უნდა გავიაროთ. ლაბირინთი უნდა გავიაროთ და ობობების ხმები მესმის. თავი დამანებეთ. ლაბირინთი. აუ, როგორ მეზიზღება ლაბირინთები. მე ლაბირინთში მორბენალი ვარ ეხა აქეთ. გაიჩიტოს, ოპა, რა თქმა უნდა, პაკმანის ისა. Red with picky butcher to get and get Roblox heart. Shift to reach health from nearby entities. მაიცა არ გამექცე, შენთან უნდა ვივაჭრო, ბიჭო, რა რა გინდა? რაო პორკშოპი 16 რობლოქსის გული რომ მივიღო რატო ბიჭო ამდენი? მაიცადე არ გამექცე შენ. ე არ მოკლა ბიჭო შენ, სუდად ხო არ? მაიცა ეს ვურტყათ, ის ვაფშე არ აკლებს ის სუსნაიფი მე მგონი. ძლივს არ გამექცე ზმურად რა? რა შვება ბიჭო?
ეგრე რა. მანდიყავი. Так, ესე იგი, რა პორკშოპი, ანუ ის იმის ხორცი გვინდა, რა ქვია? ღორის ხორცი გვინდა. აუ, თავი დამანები, გეხვეწები. რა ვერ კლავს ეს რა დებილი დანამომცა, რა თმინდოდა ვაფშე, თუ ვერ აკლებს. ა ძლივს მოვკალი. აქ ეხა ჩვენ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება, იცით რა, აი ამის ხორცი. ამის ხორცი გვინდა. მოდი უცბად რა დამი წესიერი დავკრაფტოთ, თორე დავიტანჯი. აჰა, რკინის ხმალი. ისე უცბად გადავატაროთ 1-2. მოკვდა. 1-2, მოკვდა. Так, ვა, 4 მაქვს. Okay, not bad. Მოდი ესეც ავიღოთ თან, დაგვჭირდება მერე. Кароче, ეხა ღორები უნდა ვიპოვოთ რა, ღორები. მაიცად, ეს შემწვარია? ვა, შემწვარი ხორცი გავჩით, ეს გამომადგება. Просто ღორები გამეჩითნო, მთავარია რა. ეხა ესეც მოვკალით 5. ბიჭო, ძალიან ნელ-ნელა მიმატება. სად ვეძებო ამდენი ღორი? Опа, აი აქ არიან კიდე, საკაიფოდ. მოდი თაქ, მოდი თაქ. 1 2 ესეც ასე 7 ცალი. ოპა, საკაიფოდ, 3 ღორი გაგვეჩითა. მე მგონი რომ ცოტა გვაკლდება ძალიან რა. ესეც მოკლათ. კაია 12 სათხარში. მოდი აქ 12 და ბარემ ესეც კიდე 1 მოვკარი მე მგონი თვალი. კი, აი აგერ, აგერ. შო, მოვკალი, რა თქმა უნდა, მოვკალი რაღა, მოვკარი თვალი და მოვკალი კიდეც და წავედით ახლა ვივაჭროთ. იმედი მაქვს არ დავიკარგე, სხვათა შორის. ხო, აი აქეთ არის პარკური და აქეთ უნდა გავუყვეთ. ბაზარა ნეტუ. ოპოპოპოპ. ჩქარა. და შევიდეთ და ეხა რობლოქსის გულიც გავხსნათ. რობლოქსის გული რას მომცემს მაინტერესებს სხვათა შორის. ძალიან უცნაურია. მოდი აბაქეთ. რობლოქსის გულმა რა უნდა მომცეს აზრზე არ ვარ. საათხარ კაცო. მოდი აქ. აიღე ესა. აიღე მეთქე ესა რობლოქსის გული მომეც. ოპა. რატო მოკვდა ბიჭო? ე, მოკვდა საწყალი. ძალის ეფექტი მომცა ბიჭო. ხო, ერთ არტყვანში უკლავ. ძალის ეფექტი ასწორებს. ბაზარი არა და რა უნდა გავაკეთოთ ეხა? Box heart unlocked. Shift to reach health from nearby entities. შემიძლია სხვებს ავახიო სიცოცხლე, მაიცადე? ა დამაკლდა სიტყვაზე. დავიკლოთ სიცოცხლე. Shift-ს ვაწვევი და მკვდება ბიჭო. ეს რა არის? ტო, ღადა უბრაძალები მომცა. და რა უნდა გავაკეთო ეხა? Pac-Man heart. What deal? Successful ვიჯე რაღაც. ერთი დამშა ბიჭო რაღაც გასაკეთებელი. Spawn hugi bugi. რა არის ტო? ნა hugi bugi. ეს რა არის? Kill the boss. ესა ბოსი ბიჭო? რას გავს ამის? ამა შეხედით რას გავს ბრატ. ეს რა არის? რაღაც თამაშის პერსონაჟი იქნება, რომელიც მე არ ვიცი. მოდი აბა აქეთ. ოპა, დავაკელი, დავაკელი. მაიცადე ამას ვისვრი. დაიჭი ბრატ. რამდენი დავაკელი მაიცა? ვაიმე რამდენს ვაკლა? მაიცა ხმალით უნდა მოკლა ეს. ხმლით უნდა მოკლა. იქნებ რამე დადროპოს და დაიწვას მე. ამიტომ ჯობია ხმლით მოკლათ. Всё? რაღაც გული გავხსენ კიდე. Hugi bugi defeated. Poppy heart unlocked. და რა მომცა Poppy heart-მა? რა ხდება ეს რა არის? მოკლედ მეგობრებო, დღეს მართლა ძალიან გაგვეწელება. ეხა მე მგონი მაინც საინტერესო გამოვიდა. ეხა რომ წავიდეთ დრაკონის მოსაკლავად, ძალიან გაგვეწელება ჩემი აზრით. და ჯობია ვიდეო აქ დავასრულოთ. თქვენ თუ ვიდეო მოგწონა, დალაიქეთ. უბრალოდ დალაიქეთ. არხი გამოიწერეთ. მე კი გემში დავებით ნახვამდის მომავალში ხვედრამდე.